უნდა ატარონ თუ არა ადამიანებმა იარაღი. აი შარშან წინ რომ გეთქვათ ჩემთვის ესეთი შეკითხვა რომ დაგესვათ, მე გეტყოდით რომ უნდა ატარონ თქო. მაგრამ ეხლა კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ რომ ხალხმა იარაღი ატაროს. სულ ამბობთ ხოლმე რომ აი იქ რომ ცივილიზებულ ქვეყნებში რომ ატარებენ და იქ დავანებოთ კაცო იმათ ხალხ თავი დავანებოთ იმათ დავანებოთ თავი. შეიძლება გის მიცე ხელში იარაღი ახ, შეიძლება მიცე პატარა ბავშვს მიცე. უნდა გაიზარდო ჯერ იქამდე რომ შენ იარაღი ჰქონდეს. შეიძლება კაც ეს რომ იმიტომ რომ მოიცადე შენ, რა მოიცადო, ვინ მოიცადო და დაახალო, შეიძლება. იარაღი რო არ ქონოდა, არ ესროდა. მუშტს გაარტყავდა ბოლო-ბოლო. ისეც გაარტყავდა და იჩხუბებდნენ. ასე ვჩხუბობდით ჩვენ ასე ბავშვობაში. ვჩხუბობდით ხო, მერე ვქეიფობდით ხოლმე კაცს. და როცა მოკლავ კაცს, მერე ვის მტართან ხო არ იქეიფებ, არა? არავითარ შემთხვევაში. ჩვენ უნდა მივიდეთ იმ დონემდე, რომ ჩვენ უფლება გვქონდეს იარაღის ტარებისა. როგორ შეიძლება კაცო?